როგორც მოგეხსენებათ, რაც ეხება პირადად ჩემ საარჩევნო კომპანიას, დაიწყო ჩემი პირველად იმით, რომ ჩემი მოხსნა უნდოდათ, რომ არ მივიღო მონაწილეობა, კომისია არ მიიღო გადაწყვეტილება, საოლქომ და ცესკომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ გაუქმნეს ანუ ჩემი კომპანია და არ მივიღო მონაწილეობა ამ არჩევნებში არაკანონიერად. იმათი გადაწყვეტილება იცით და დღესაც, ანუ გუშინ ზუსტად ეგრევე გააკეთეს, არაკანონიერად მიიღეს გადაწყვეტილება, რადგან იყო ძალიან ბევრი შემთხვევები, სადაც იყო გაყალბებული ჩაყრები და ანუ ვიდეო მასალები, სადაც ჩანს ყველა ნაწილად, რომ აყალბებდნენ არჩევნებს. ეს არის ტოტალურად გაყალბებული არჩევნები მარნეულში და მე მგონია, რომ მთელ საქართველოში ეს იყო, ეს მიმდინარეობდა. მინდა საზოგადოებას მივაწოდო, რომ ნამდვილად ეს არის ბრძოლა თავისუფალ არჩევნებთან დაკავშირებით, ანუ დღევანდელ ხელისუფლებას არ უნდა რომ ჩაატარონ თავისუფალი არჩევნები და მე მგონია, რომ ჩვენ გავასაჩივრეთ ეს ყველაფერი, იმათი გადაწყვეტილება სასამართლოში, სასამართლო მიიღებს სწორ გადაწყვეტილებას. რაც ეხება მოსახლეობას, მინდა ვთქვა ერთი რაღაცა, რომ ყველა საქართველოს ფარგლებში, საქართველოს მოქალაქეების წინააღმდეგ მიდის ბრძოლა, რომ გააბათილონ იმათი ხმები და არ დაუცვან ნამდვილად მოსახლეობის ამომრჩეველი კანდიდატები, ვინც მისა ხმა და არ უნდათ, რომ ჩვენ მოვიგოთ.